მიზესებზე ძალიან. მოკლედ, ბევრი ვიფიქრე და მოვიფიქრე, რომ ჩემ ბიზნესებს ვერ მოქცევ. ბიზნესმენის დაცვა მოვიდა. რა, დაცვები მოვიდნენ და რა მოხდა? მე არ ვიცი. მარტო შენ ხარ დარჩენილი? ხო. კაი. დაცეს დანარჩენები. კაი რამეს გიშველი მაშინ. მოკლედ მოგესალმებით მეგობრებო ყველას და ეს არის უკვე ბიზნესმენის ცხოვრება და არის თუ არ ვცდები მეშვიდე სერია, მერვე სერია და მოდით დავიწყოთ. ხო მეგობრებო, აი ესეთი ჩვენი მშვენიერი ის ყავს, რა ქვია. მანქანა. და მოდით წავიდეთ ერთი ჩვენ ბიზნესებს შევუაროთ რა. ხო, აგერ არის ჩვენი თუ არ ვცდები დონატების თუ რაღაც მაღაზია რა, თუ რაღაც არა, დონატების მაღაზია. ისე კარგად იყიდება აქ, ისე სხვა რაღაც საჭმელებიც იყიდება და რა, ოპა, 14300 15000 ლარი უკვე არის. კაი, ნუ წესით კარგად მუშაობს ეს ბიზნესი, კი. კარგი, მოდით გავიაროთ, აბა, აქეთაც. იქით სასტუმრო რო არის, მანდ მივიდეთ, აბა. ჩვენ ბიზნესებს რო აიმე. ისე რა კაი მანქანა, ის აგერ მივაყენოთ ესე. გადმოვიდეთ ერთი, აბა აქ რა ხდება. ნუ აქ დიდი არაფერი. ჩვეულებრივად ესე როგორც მუშაობენ, ნუ აქ არავინ არ ზის. ეტყობა არ ეყო, თან ისეთი ცივა ცოტა რა. ხო. ნუ იცოდეთ მეგობრებო, ერთი წუთი, აუ ზარია. დიახ, გისმენთ. გამარჯობა, მე ის ვარ, ხო იცი არა, წინაზე რო დაგიბარე. ბიზნესმენი, დიახ, გისმენთ. კი. ის წინაზე სადაც შევხვდი, ისევ მანდ მოდი. კარგი. კარგი, ნახვამდის. ეხა იქ რაღა უნდა, ეხა უნდა მისვას ხო ისა ბიზნესებზე რა ქენია, ხო? კაი, რა ვუთხრათ მეგობრებო, წინა ვიდეოში ზოგმა დამიწერა, ნუ ზოგმა რა, რამდენიმე კომენტარი იყო თუ არ ვცდები, რომ არ მისცე ბიზნესებიო, მეც მაგაზზე ვარ ისე. აი რა ვნახოთ აბა. აი. აი ისე იქ ახალი მანქანით არის? აი მე ჩვენც გვაქვს რამე კაი მანქანა საყიდელი. <coughs> დიახ, გისმენთ. ო, ესე მალე მოხვედიტო? კი, კი. აბა რა ქენი ბიზნესებზე ძმაო? მოკლედ, ბევრი ვიფიქრე და მოვიფიქრე, რომ ჩემ ბიზნესებს ვერ მოქცევ სამწუხაროდ. ე რა, აი, როგორც ისქენი გინდათ. ნახვამდის. კარგი, ნახვამდის. ცოტა გამიკვირდა ისე. ანუ როგორც გინდათ. ხო, კაი, ნახვამდის, ნახვამდის. ნახვამდის. ანუ? რა მოხდა? კაი, არ ვიცი, მაგრამ იმედია რამე ცუდს არ დაატრიალებს. წამო ჩვენ მეგობრებო მანქანა გავრიცხოთ მანამდე და მოდი აგერ შევიდეთ, აი ესე. აუ 2000 ლარი, რა იყო 2000 ლარი რა იყო? ტანკს კი არ ვრეცხავ, რა იყო თქვა ხო? ძალიან ძვირი კი არის ისე. მოდი ბარემ აგერ იმას ვქნათ ისე. აი კარ სერვისში შევიდეთ და ეგ არის. კაი. რა ვიცი, აბა ესე წავიდეთ ცოტა ხნით ესე რა ვიცი რა, ცოტა ვისეირნოთ, ის კიდე უი ზარია ერთი წუთი, აი მე გადავაყენე ბოდიშით რა. აუ ბოდიშით ხალხო. დიახ, გისმენთ. ბოს, რა ქვია, სასწრაფოდ თქვენი დახმარება გვჭირდება, ბაზაზე მოდით. ბაზაზე მოვიდე, რა ხდება კაცო? ბიზნესმენის დაცვა მოვიდა. რა, დაცვები მოვიდნენ და რა მოხდა? მე არ ვიცი. მარტო შენ ხარ დარჩენილი? ხო. კაი. დაცეს დანარჩენები. კაი, რამეს გიშველი მაშინ. კარგი, კარგი, ეხლა გაგითიშავ და რამეს გიშველი. კარგი, ნახვამდის. ვაიმე მეგობრებო, ეს რა მოხდა? ეს რა მოხდა? ხო არ ვერ გადავივიდ, ეს რა იყო? ჩვენ დაცვას მიარგდნენ და რამე უნდა მოიმოქმედო სასწრაფოდ, მე რა მიხარია. კარგით მეგობრებო, რა ვიცი, დღეისთვის სულ ეს იყო. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, თუ მოგეწონათ აუცილებლად ვიდეო დაალაიქეთ, არხიც გამოიწერეთ. არ დაგავიწყდეთ კვატი 0121-ის არხის გამოწერა, ისიც ძალიან მაგარ ეპიზოდებს იღებს, მაგალითად სერიებს, მაგალითად ალეს ცხოვრება, პოლიციის ცხოვრება და ასე შემდეგ რა. და რა ვიცი, დღეს მისი დაბადების დღეა, მივულოცოთ და გამოვიწეროთ, დავასათუქროთ და გამოვიწეროთ მისი არხი და რა ვიცი, დღეისთვის სულ ეს იყო. ნახვამდის..